მოგესალმებით, ეთერში მთავარი 12-ზე მეკეთი კვაჭანტირაძე ვარ. მაურიანი გამოძიება და ივანიშვილების დამალული ქონება რუსეთში. საერთაშორისო გამჭვირვალობა საქართველოს თანაავტორობით ჩატარებული ჟურნალისტური გამოძიების შედეგად აღმოჩენილია ივანიშვილების ოჯახის რეზიდენციები და მიწის ნაკვეთები მოსკოვში. ქონების სავარაუდო საბაზრო ღირებულება მინიმუმ 14 მილიონი დოლარია. გამომძიებელმა ჟურნალისტებმა დაადგინეს, რომ ივანიშვილების ოჯახი ერთ-ერთ რეზიდენციას თვეში დაახლოებით 9000 დოლარად აქირავებს. ჟანა აკოფაშვილი გაეცნო ჟურნალისტურ გამოძიებას და ის უფრო დეტალურად ისაუბრებს მასზე. გისმენ ჟანა. დიახ, კეთი, საუბარია მოსკოვის ორ პრესტიჟულ რაიონში, სოკოლსა და ოდინცოვოში მდებარე ორ საცხოვრებელ რეზიდენციაზე, სამ გარაჟსა და 9 დამხმარე შენობა ნაგებობაზე. აღმოჩენილი ქონების სავარაუდო საბაზრო ღირებულება კი 14 მილიონი დოლარია. ამასთან ერთად, როგორც ჟურნალისტ გამომძიებლებმა აღმოაჩინეს, ერთ-ერთი საცხოვრებელი რეზიდენცია ივანიშვილების ოჯახს ყოველთვიურად აქვს გაქირავებული, საიდანაც ყოველთვიურად 9000 დოლარ შემოსავლის სახით იღებს. ამ თანხების განკარგვისთვის კი გამოყენებული არის ამერიკის შეერთებული შტატების მიერ დასანქცირებული ორი რუსული ბანკი, VTB ბანკი და Sberbank. ეს ხმაურიანი ჟურნალისტური გამოძიება არასამთავრობო ორგანიზაცია საერთაშორისო გამჭვირვალობა საქართველომ საერთაშორისო დონის ჟურნალისტ გამომძიებლებთან ერთად მოამზადა, რომლებმაც ასევე გაარკვიეს ისიც, რომ რუსეთში შეძენილი უძრავი ქონება, დიდი რაოდენობით უძრავი ქონება რეგისტრირებულია ბიძინა ივანიშვილის მეუღლეზე, ეკატერინე ხვედალიძეზე, მის შვილზე, უტა ივანიშვილსა და ასევე რუსულ კომპანია შიპს აკვასფეისის სახელზე. ასევე, როგორც ამ ჟურნალისტური გამოძიებით ირკვევა, ცნობილი ხდება ის, რომ ბიძინა ივანიშვილის ოჯახმა უძრავი ქონება რუსეთში 2021 წელს შეიძინა, ქონების გარკვეული ნაწილი კი მათ სულ რაღაც რამდენიმე თვის წინ შეიძინეს. ეს გამოძიება ჩვენ ჩავატარეთ ჩვენ საერთაშორისო პარტნიორებთან ერთად და ამ გამოძიებამ დაადგინა, რომ ბიძინა ივანიშვილმა სულ რამდენიმე ხნის წინ შეიძინა და თავის ცოლზე გადააფორმა ორი სახლი და მასთან ასევე მის გარშემო ყოფი მიწის ნაკვეთები, იქ არის ასევე ავტოფარეხებიც და ასე შემდეგ. ამ ქონების ღირებულება არის 14 მილიონი დოლარი. იგი დღეს ამ ქონებას აქირავს და ამ ფინანსურ ოპერაციებს ის ატარებს დასანქცირებული რუსული ბანკების მეშვეობით. მთავარი ალბათ აქ ის არის, რომ გასაკვირი არ არის, რომ მას შეიძლება ქონებები ქონდეს სხვადასხვა ქვეყნებში, ხომ? მაგრამ აქ საუბარი იმაზეა, რომ იგი ბოლო პერიოდის განმავლობაში შეიძინა ქონება რუსეთში და ფაქტიურად თავის, ასე ვთქვათ, მომავალს შეიძლება ითქვას აწყობს რუსეთში. მაშინ, როდესაც ჩვენ საუბრობთ იმაზე, რომ საქართველოს ადგილი არის ევროკავშირში, საქართველო უნდა გახდეს ევროკავშირის წევრი, საქართველო უნდა გახდეს ნატოს წევრი, საქართველოს რეალური მართველი, არაფორმალური მართველი თავის, ესე იგი, ქონებასაც ფაქტიურად იძენს რუსეთში და ამით მიუთითებს იმაზე, რომ მას უფრო დიდი სურვილი აქვს, რომ თავისი მომავალი აწყობილი იქნეს რუსეთში, ვიდრე სხვა ქვეყნებში. მთავარი არხის მაყურებელი ახლა პირდაპირ ეთერში ნახავს სოკოლის რაიონში აღმოჩენილ საცხოვრებელ სახლს, რომელიც ეკუთვნის ეკატერინე ხვედელიძეს. ყოველ შემთხვევაში ეს საცხოვრებელი სახლი ბიძინა ივანიშვილის მეუღლეზე არის ამ დროისთვის რეგისტრირებული და ასევე ცნობილი არის ისიც ოფიციალური მონაცემებით, რომ ეს საცხოვრებელი სახლი მოსკოვის ერთ-ერთ პრესტიჟულ რაიონში 600 კვადრატულ მეტრზე არის აშენებული და ამ ფოტო მასალას და ამტკიცებულებას ჩვენი მაყურებელი ახლა პირდაპირ ეთერში ხედავს. რაც შეეხება ამ ჟურნალისტურ გამოძიებას, სპეციალისტებისთვის ამ ხმაურიანი გამოძიებით ყველა კითხვას გაეცა პასუხი, თუ რატო მეუბნება ქართული ოცნება და ბიძინა ივანიშვილი დასავლეთს უარს. ისინი ამბობენ, რომ იმ ფონზე, როცა ქართველები და საქართველოს მოსახლეობა იბრძვიან ქვეყნის ევროპული მომავლისთვის და იმისთვის, რომ ჩვენი შვილების მომავალი იყოს ევროპაში, ამ დროს ქვეყნის არაფორმალური მართველი ბიძინა ივანიშვილი მოსკოვში უძრავი ქონების შეძენით არის დაკავებული. მადლობა ჟანა. ჟანა აკოფაშვილი საუბრობდა პირდაპირ ეთერში.
Ucrainis armia Rusetshi sul upro met territoriasa akontrolebs Kurskis olkis, shemdeg ukrainelima shetva Lipetskis olkis mimartulebi daiqas Lipetskshi sagangebo mdgomareoba, gamtenisas olkze ukrainuli dronebit masirebuli shetva iqo. Lipetskis samkhedro aerodromze khanzaria upiloto saprani aparatis chambovarda energoobyektits daaziana ris gamots. Khalak Lipetskis natsili elektroenergiis gareshe darcha. Dashavebulia 1000-de adamiani, romlebits savadmqoposhi gadaiqanes. Aerodromtan akhlo მდებარე დასახლებებიდან კი მოსახლეობის ევაკუაცია დაწყებული. ნინო გაზელიანი ჩაგორთვება პირდაპირ ეთერში და გვეტყვის რა ხდება ამ წუთებში ფრონტის ხაზზე. Რუსეთის კურსკის ოლქის შემდეგ ახლა შეტევა უკვე განხორციელდა ლიპეცკის ოლქზე და გვიან ღამით ხანძარი გაჩნდა სამხედრო აეროდრომზე, რის გამოც ასევე ენერგოობიექტები არის შეტევის სამიზნე, რის გამოც დასახლებებს არ მიეწოდება ელექტროენერგია. მთელი ოლქის განმავლობა მანძილზე ტერიტორიაზე შეჩერებული არის ასევე ტრანსპორტით გადაადგილება და მოსახლეობა უსაფრთხოებიდან გამომდინარე გადაწყვიტა ოვნ სახლები და ევაკუაცია არის გამოცხადებული. ასევე რეგიონში მოქმედებს საფრთხის წითელი დონე. თავად უკრაინულ მხარეს ჯერჯერობით დეტალური ინფორმაცია ამ შეტევასთან დაკავშირებით არ გაურცელებია და ტელეგრამ არხებზე ვრცელდება ინფორმაცია რუსეთის ბელგოროდის ოლქის ორ ქალაქზე განხორციელებული შეტევის შესახებაც და ამ ინფორმაციას თავად გუბერნატორის ოლქი ავრცელებს. ასევე ვაშინგტონ პოსტი ზელენსკის მრჩევლზე დაყრდნობით წერს, რომ უკრაინის შეერაღებული ძალები კურსკის ოლქში უკვე 100 კილომეტრს აკონტროლებენ. Ukrainelebma ician rogor miaghtion taviat mizneps. Omshi miznebis miqtseva chveni archevani ariqo. Rusetma omi moitana chvens mitsaze da man unda igrdznos ra gaakita. Chven vtsdilobt miwaghtsiot chvens mizneps rat sheizleba male da daamqarot samartliani mshvidoba. Es autsileblad moxteba. Dges mtavarsardalma Sirskim sami moxseneba ukve gaaketa. Es iqo produktivuli moxsenebebi zustat iseti rogorits akhla shchirdeba chvens kveqanas. Madlobeli var titueuli meomris. Titueuli jaritskatsisa da metauris vints uzrumolqobs chven უკრაინული პოზიციების დაცვას და ჩვენი თავდაცვითი ამოცანების შესრულებას. დღეს ასევე იყო თავდაცვის მინისტრ უმეროვის მოხსენება ჩვენი არმიისთვის იარაღის და აღჭურვილობის მიწოდების შესახებ. ჩვენ მუშაობთ იმის უზრუნველსაყოფად, რომ მარაგი თანმიმდევრულად მიწოდებულ იქნას დროულად. Kurskში საბრძოლო მოქმედებებს შეერთებული შტატებიც გამოეხმაურა და პენტაგონის პრეს სპიკერის მდივნის განცხადებით უკრაინა აკეთებს ყველაფერს ბრძოლის ველზე წარმატების მისაღწევად. Ukrainis kmedebebi Kurskis regionshi sheesabameba sheertebuli shtatebis politikas da chven tavidanve vuchardit mkhars Ukrainas rom tavi daitsvan tavdaskhmebisgan romlebits sazghris migma khortsieldeba ase rom isini igeben zomebs rata daitsvan tavi tavdaskhmebisgan romlebits modis regionidan rats sheekheba am faktobriv operatsias romelits mimdinareobs Kurskis regionshi me movuzodeb ukrainelebs rom meti isaubron amaze chven vigebt met informatsias magram realurad es mati valdebuleba rom საკუთარ ოპერაციაზე მეტი ისაუბრონ. მედიაში გავრცელებული ინფორმაციით რუსეთის კურსკის ოლქში მიმდინარე ბრძოლებს უკრაინის ერთ-ერთი ყველაზე კარგად აღჭურვილი და ყველაზე სწრაფი მე-80 საჰაერო თავდასხმის ბრიგადა შეუერთდა. სპეციალისტების განმარტებით კი კურსკის ბრძოლებში ერთ-ერთი საუკეთესო უკრაინული ბრიგადის ჩართვა და მონაწილეობა ეს უკვე უკრაინის ოპერაციის მასშტაბებზე მიუთითებს და მე კიდევ ერთხელ შევახსენებ ჩვენს მაყურებელს, რომ გავრცელებული ინფორმაციით კურსკის ოლქში 100 კვადრატულ კილომეტრს აკონტროლებს ლებენ უკვე უკრაინელი ჯარისკაცები. მადლობა ნინო. ნინო გაზელიანი საუბრობდა პირდაპირ ეთერში. თბილისში ჯინ შაჰინის ვიზიტი იწყება. პირველი შეხვედრა ამერიკელ სენატორ საღამოს ხელისუფლების წარმომადგენლებთან ექნება, ხალკი უკვე ოპოზიციასთან და არასამთავრობო სექტორთან. მთავარი თემა ქართული ხალხის აქტის ავტორთან იქნება ოქტომბრის საპარლამენტო არჩევნები, საქართველო ამერიკის ურთიერთობები, სანქციები და შეჩერებული ფინანსური დახმარება. გაუმართავი მუნიციპალური ავტობუსები და გაუსაძლისი სამუშაო გარემო გორის ტრანსპორტის სააგენტოში. მოქალაქეები და თავად მერიაშს დაქვემდებარებული უწყების თანამშრომლები პრობლემებზე ალაპარაკდნენ და უწყების ჩინოვნიკებს არაჰუმანურ მოპყრობაში ამხელენ. საუბარია ვითარებაზე, რაც რამდენიმე წლის წინ ნაყიდ ავტობუსებშია შექმნილი და რის გამოც გორის მუნიციპალურ ტრანსპორტში ინციდენტებიც ხშირია. ირკვევა, რომ ავტობუსების ნაწილში მოშლილია გაგრილების სისტემა და
გარეულია გრაფიკი. გიორგი ახალკაცი მუშაობს თემაზე, ის ჩაგორთვება პირდაპირ ეთერში. გიორგი, კონკრეტულად რა პრობლემებზეა საუბარი და როგორ პირობებში მუშაობენ ტრანსპორტის სააგენტოს თანამშრომლები? Кети პირველ რიგში გეტყვით, რომ ჩვენ მოვიპოვეთ გორის მუნიციპალიტეტის ტრანსპორტის სააგენტოს მონიტორინგის სამსახურის თანამშრომლების შიდა ჩატის მიმოწერები და აუდიო შეტყობინებები. ერთ-ერთი მაღალჩინოსანი თანამშრომლებს აფრთხილებს, რომ უახლოეს მომავალში გორის ავტობუსებში სრულად უნდა გაითიშოს გაგრილების სისტემა და ის მიმართავს თანამშრომლებს, რომ არ გაბედონ ამ ფაქტის გაპროტესტება და საერთოდაც მგზავრებთან არისაუბრონ წინააღმდეგ შემთხვევაში, თუ არ დაემორჩილებს ლებიან ამ მოთხოვნას, შეუძლიათ რომ სამსახურიდან წავიდნენ. ჩვენ ახლა შეგვიძლიათ მოვისმინოთ ეს აუდიო შეტყობინება. ერთ-ერთი მაღალჩინოსანი მიმართავს, როგორც გითხარით, უწყების რიგით თანამშრომლებს. მე გასაგებად დავწერე, 2-3 დღეა მაღაზიაზე ვლაპარაკობ, რომ მოეშვით მეთქი ამ კონდიციონერებზე ჩივილს და ავტობუსში ცხელა და კიდე 1000 რაღაცაზე. რამდენჯერ უნდა გავიმეორო ერთი და იგივე, კაცო? რა გაუგება რიგჭირს, ვინ სახართ ესეთები? ვერა უნივერსიტეტ ვერ გადავა და ვერ ძღოლის შესვენებას ვერ გამოიყენებს დღის მეორე ნახევარში და რასაც გეუბნებიან გააკეთეთ ის თუ მუშაობა გინდათ ვისაც არ მოგწონთ და არ გაწყობთ აი გზახსნილია შეგიძლიათ დაწეროთ განცხადება და მიბზანდეთ კაცო არა მიზნობრივად რომ ხარჯავთ იმ რა ქვია სიმბარას ტელეფონის ნომერს ინტერნეტს რომ ხარჯავთ მაშინ არ ხცხელო და მთელი დღე რომ გამორთული იმის დაგტოვე რა ქვია ტერმინალის პოსტ ტერმინალის რა არის რა გჭირთ ხალხო? გორის მუნიციპალიტეტის ტრანსპორტში პრობლემები უკვე მრავლად არის, როგორც თანამშრომლები გვიყვებიან, ავტობუსების ნაწილში გათიშული არის ისედაც გაგრილების სისტემა, რასაც ხშირად მოყვება ხოლმე ინციდენტები, ვინაიდან ფაქტს აპროტესტებენ მგზავრები და ამის შესახებ პრობლემით მიმართავენ ხოლმე პრეტენზიებით, როგორც კონტროლიორებს, ასევე მძღოლებს და სწორედ ამიტომ არის ინციდენტები მგზავრებსა და მუნიციპალური IP-ს თანამშრომლებს შორის. გარდა ამისა, ტრანსპორტის სააგენტოს თანამშრომლები საუბრობენ არაჰუმანურ მოპყრობაში და მოპყრობაზე და ადანაშაულებენ ტრანსპორტის სააგენტოს მონიტორინგის სამსახურის ხელმძღვანელს მამუკა ხიზანიშვილის, რომლის აუდიო შეტყობინება ცოტა ხნის წინ მოისმინეთ თქვენ პირდაპირ ეთერში. როგორც ისინი ამბობენ, ეს მამაკაცი მათ შეურაცხყოფელი სიტყვებით მოიხსენიებს და გაუსაზლის პირობებში მუშაობას აიძულებს. გარდა ამისა, რიგ პრობლემებზე საუბრობენ მგზავრები, მათი თქმით არეული არის ტრანსპორტის გრაფიკი, რაც მათ ბუნებრივია დამატებით პრობლემებს უქმნის. კონდენციონერები არ არის, ზე ბევრ ავტობუსში არ არის კონდენციონერი. ერთ ავტობუსში კი არა, ძალიან ბევრში. 6-ებში არ არის, 10-ში არ არის, 6-საში პირველებში, 6-ის პირველებში არ არის, 3-ებში არ არის, აქ არ არის. გუშინაც ჩხუბი მომივიდა უფროსთან და თუ სიმართლეს ვიტყვით, საბოტაჟისტები ვარ და თუ ულაპარაკოთ დავთანხმდებით თავის ტყუილებზე, რაც თვითონ უნდა, მაშინ კარგები ვარ. უკვე რამის გული შემიწუხდეს ისე ცხელა, ხო არ შეიძლება ეს ავტობუსებში მუშაობა? როგორც უნდა ისე გლანწყავს პირზე, რაც მოდგება იმ სიტყვებით და მლანწყავს. კენწუნში კი. არის, მაგრამ ეს ხალხს ავტობუსიც არის ხომ? ამა პრობლემა რაში არის? არის. გზავრებს რომ აქვს პრეტენზიები? მერე რა? მაგაზი არ არის, ზოგიერთ ხერხს უბერავს, ზოგიერთ ხერხს უბერავს და მე რა? ზოგიერთ ავტობუსში პერიოდულად ტრანსპორტია. ტექნიკა ხანდახან წობრიდან გამოდის, ამ დროს ავტობუსი იხსნება 300 ხაზიდან, როცა მოხერხდება, შემოდის ავტოპარკში, კეთდება და მერე გადის ისევ ხაზზე. და ამ მონაკვეთში თუ უწევს რომელიმე კონტროლიორს მუშაობა, ანუ ისე მაგას თუ შევიწროებას ეძახიან, არ ვიცი. ამაც იჩივლეს შრომის ინსპექციაში, მერიაში, საკრებულოში, სადაც არც ერთი რა სადაც ესეთი ფაქტები არ დადასტურდა და არც შრომის ინსპექციამ, არც საკრებულომ და არც მერიამ ზოგადად სად პროფკავშირებში იჩივლეს კიდე. არც ეს ფაქტები არ დადასტურდა. გორის ავტობუსები ხელისუფლებამ შეიძინა მსოფლიო ბანკიდან აღებული 10 მილიონიანი სესხით და რამდენიმე წელია რაც გადასარგებლობენ ამ ავტობუსებით ადგილობრივი მცხოვრებლები, თუმცა როგორც მოისმინეთ უკვე შეიქმნა რიგი პრობლემები, გაუმართავი არის სატრანსპორტო საშუალებები, რის გამოც ხშირი არის ავტობუსებში კონფლიქტები, როგორც მგზავრები, ასევე სატრანსპორტო საშუალებების თანამშრომლები ითხოვენ ხელისუფლებისგან, რომ გადაიდგას ქმედითი ნაბიჯები, შეწყდეს დამამცირებელი
სოფელი მოპყრობა და მოხდეს ამ ავტობუსების გამართვა, რომელიც უნდა ემსახურებოდეს გორის მცხოვრებლებს. მადლობა გიორგი. გიორგი ახალკაცი საუბრობდა პირდაპირ ეთერში. რა რაოდენობის საწვავი დახარჯა ქუთაისის მერიამ ბოლო 6 თვეში? თემით მთავარი არხი დაინტერესდა. გამოთხოვილი ოფიციალური საჯარო ინფორმაციის მიხედვით ირკვევა, რომ ქუთაისის მერიაში 1 იანვრიდან 1 ივლისამდე 40,000 ლიტრამდე საწვავი გახარჯეს. სამოქალაქო აქტივისტები დანაშაულის ნიშნებზე მიუთითებენ. ირაკლი ვაჩიბერაძე გაგვაცნობს მათ პოზიციას და ისაუბრებს ჩინოვნიკების მიერ ტონობით დახარჯულ საწვავის საქმეზე. გისმენ ირაკლი. ქუთაისის მერიის ავტომობილებში ავზის მოცულობაზე მეტის საწვავი ჩაასხეს. თემით მთავარი არხი დაინტერესდა. გამოთხოვილი საჯარო ინფორმაციის მიხედვით ირკვევა, რომ მიმდინარე წლის გასული 6 თვის განმავლობაში ქუთაისის მერიის თანამშრომლებამ 39,979 ლიტრის საწვავი გახარჯეს, რაც 106,290 ლარს შეადგენს. მერიის მაღალ შინოსნება ასევე ბიუჯეტის ფულით საწვავს ხარჯავენ მაშინაც, როდესაც ისინი მივლინებებში და ასევე შვებულებაში იმყოფებიან. მესამე სექტორის წარმომადგენლები დარწმუნებულები არიან, რომ მერიის მაღალჩინოსნები ბიუჯეტის ფულით შეძენილ საწვავს გარდა სამსახურეობრივი საქმეებისა, ასევე პირადი მოხმარებისთვისაც ხარჯავენ. საქუთაის ყავს სამი დაძმობილებული ქალაქი ევროპაში: ლვოვი, ჩვენი ასევე გელზენკირხენი და ლიონი. სულაც რომ მანქანით ჩასულიყვნენ გერმანიაში, საფრანგეთში და უკრაინაში, თვეში ორჯერ ჩვენი მერის წარმომადგენლები ამდენ საწვავს მაინც ვერ გახარჯავენ. რა თქმა უნდა, კორუფციის სქემაა და ალბათ სავარაუდო ეგრეთ წოდებული ადკატები და ფულის კეთების ერთ-ერთი გზა კიდევ, რომელიც გამონახეს ჩვენმა თანამოქალაქეებმა. ფიზიკურად შეუძლებელია ამ რაოდენობის საწვავის ამ რეგიონში და ამ ქალაქში დახარჯვა. ყოველდღიურად ვხედავთ მაღალჩინოსნებს გადაადგილდებიან ამ შორის პირად საქმეზე სახელმწიფო სარგებლობაში არსებული ავტომობილებით, მაგრამ ვერ ვხედავთ გაკეთებულ საქმეებს. ახლა ესენი თუ მოგზაურობაში ფანტავენ ამდენ რესურს, სახელმწიფო რესურს, მაშინ ამ მოგზაურობების შესახებ მაინც მოგვიყვნენ აჯობებს, რამდენადაც გაკეთებულ საქმეები გუყვებიან მათ უსუსურობაზე და მავნებლობაზე. ხშირ შემთხვევაში რამდენადაც კოლოსალური რაოდენობის საბიუჯეტო რესურსის ფლანგვა პირდაპირ კავშირშია კორუფციასთან, მავნებლობასთან და დანაშაულთან. მე ვფიქრობ, რომ ამ რაოდენობის საწვავის ხარჯვის დროს ალბათობა იმისა, რომ აქ პირად სარგებლობითაც იყოს გამოყენებული სამწუხარო ძალიან დიდია. ზოგადად უნდა ვთქვათ, რომ რესურსების ხარჯვის წინააღმდეგი ჩვენ არ ვართ. რა თქმა უნდა, თუ რესურსები არ გაქვს, რეალურად ვერაფერს ვერ გააკეთებ, მაგრამ ამ რესურსების ხარჯვის ეფექტურობის და ეფექტიანობის პრობლემა ნამდვილად დგას და ამას ჭირდება სამოქალაქო კონტროლი და მე ვფიქრობ, რომ ამაზე პასუხი 26 ოქტომბერს იქნება გაცემული ქართული საზოგადოების მხრიდან. სად, რატომ და რა მიზეზით დახარჯა ქუთაისის მერიამ ამ რაოდენობის საწვავი? უცნობია დაინტერესება თუ არა თემით საგამოძიებო ორგანო. მადლობა, ის ირაკლი ვაჩიბერაძე იყო. ქურდობის მცდელობა ბათუმში, გოგოლის ქუჩაზე მდებარე ლუკოვილის ბენზინგასამართ სადგურზე 2 დღის წინ მოხდარი ფაქტს დაცვის პოლიცია შეესწრო და დამნაშავის დაკავება სცადა. სავარაუდო დამნაშავე გაქცევის დროს წაიქცა და თავის არეში დაზიანებები მიიღო. მისი მდგომარეობა მძიმეა, ის ბათუმის ერთ-ერთ კლინიკაშია გადაყვანილი. 40 წლამდე მამაკაცი რამდენჯერმეა ნასამართლები მომხდარზე გამოძიება ქურდობის მუხლით მიმდინარეობს. ანუ რომელი საათი იყო დაახლოებით, მინიყო ობიექტი? ქურდობას აქაკი აქ თუ უშუალოდ ბენზინგასამართ სადგურზე? კამერები ჩანაწერები ამიღო პოლიცია? არა მოუდია, არ მოსულა. არანაირი რუსული სამხედრო ბაზის შექმნა უჩამჩირეში არ იგეგმება, აცხადებს სოხუმის დე-ფაქტო საგარეო საქმეთა მინისტრი სერგეი შამბა. შამბას თქმით, შავი ზღვა დაძაბულობის რეგიონად იქცა, იქ სულ უფრო ხშირად მოძრაობს ნატოს ხომალდები და დაფრინავს ნატოსა და შეერთებული შტატების თვითმფრინავები, რაც სოხუმის შეშფოთებას იწვევს.
Donald Trumpsa da Kamala Harris shoris pirveli debatebi 10 septembers gaimarteba. Trumpis tkmit is mzadari samjer gamartos debati demokrat konkurenta noembris archevnebamde da gamotkva survili rom ori damatebiti debati telekompaniebis NBC's da Fox News's etershi shetkes. Kamala Harrisma daadastura rom daesreba pirvel debatebs romelits Michiganis shtatshi gaimarteba, mogvianebit kitkva rom ghia ikneba damatebiti debatebistvisats. Ფიქრობ ძალიან მნიშვნელოვანია, რომ გაიმართოს დებატები. ჩვენ უკვე შევუთანხმდით NBC-ს, Fox News-სა და ABC-ს სამ თარიღზე. Და ახლა მეორე მხარის გადასაწყვეტია, დათანხმდებიან თუ არა. მიხარია, რომ დონალდ ტრამპი ბოლოს და ბოლოს დათანხმდა დებატებს და მოუთმენლად ველი ამ დღეს. მე ღია ვარ დამატებითი დებატებისთვის 10 სექტემბრის შემდეგაც. Texas-ის შტატში ცურვის საერთაშორისო შეჯიბრის დროს ერთ-ერთი სპორტსმენი დაიხრჩო. გარდაცვლილი 28 წლის სერბი ათლეტი ლუკა ჯუკიჩია, თუმცა სიკვდილის მიზეზი არ დაუსახელებიათ. სპორტსმენის ცხედარს 1 საათის განმავლობაში ეძებდნენ. Dushik was four-time competitor of the cross. Იაპონია პირველად ისტორიაში მოსახლეობას უახლოეს მომავალში შესაძლო მეგა მიწის ძვრის შესახებ აფრთხილებს. გაფრთხილება გარდაუვალობას არნიშნავს, თუმცა მისი ალბათობა ჩვეულებრივზე მაღალია. გაფრთხილება გავრცელდა მას შემდეგ, რაც ქვეყნის სამხრეთით მდებარე კუნძულ კიუსიუზე 7.1 მაგნიტუდის სიმძლავრის მიწის ძვრა მოხდა, თუმცა სტიქიას გრევა ან მსხვერპლი არ მოყოლია. ასეთი იყო ახალი ამბები ამ დროისთვის. მთავარი პირდაპირ ეთერში 3 საათზე დაბრუნდება დროებით.